Չմենի գայացեմ իսկ Մարիա հիստորիկոսի Լաշա Բաքրաձե ռոմենթանետացած վիսաուբրեվ տոտալիտարული քերտնաբիս խելոն կավլենաս խելոնեվազե դա մոկետ արայեցակիցես Տալինիս կուլտի դա ասե չեմ դեք պատան Լաշա շեկելիաթ մուրձանդետ ծավձանդից դիմադլոբարում Մարիա դա գաբաց ալվատ կերած սակմոց այնտերեսը թեմի շեշախի մունա վիշալուած օր թեմաս օրակ կախվիտ էս չեն դիալոգի դա ոդ პირველի იქნება կითხვა რა აქვს საერთო ტოტალიტარული ქვეყნების ხელოვნებას პირველი კითხვა იქნება ჩვენი ესეთი უცებ ტოტალიტარულ ქვეყნებზე საუბრობთ პირველი შეასაბურელია გერმანია გულისხმობდა და სტალინის დროին და საბჭოთა კავშირს მიუხედავად იმისა რომ მაგალითად იგივე მუსოლინის დროინდელი იტალიას ტოტალიტარულ სახელმწიფოდ ითვლება და ასაბურელე მე Guyan Uguay socialist or Quernepches, Magalit Maos, Chineti, the Association, the Association with Little Childhood, Total Sahamsipoma, as a classical totalitarianism, German Nazism, the Sabsta, Lenin Stalinism, Shagulia. I said Shelebab. Beverly Namcondat Sayerto, Shaisleba, it was from Bagat Snyder, Magalit. Sabsto gamutstileba, sheileba, ithvasro germanelemats ki raquia ragatshnayrad gaiziares. Ay magalitset, ყველაფერს შორს ვარ წავიდეთ. Სხვათაშორის ეს აი ეს იგივე ხელოვნებასთან დაკავშირებით, ლიტერატურასთან დაკავშირებით პირველ რიგში დამოკიდებულება იყო ძალიან ხშირად ასევე ამ ბელადების სტალინისა და ჰიტლერის გემოვნების შედეგიც, იმიტომ რომ თქვა მუსოლინის შეიძლება თქვა უკეთესი გემოვნება ჰქონდა და ამიტომაც თქვა იტალიაში უფრო თავისუფალება იყო თქვა ხელოვნების დარგში, ვიდრე თქვა იგივე ნაცისტურ გერმანიაში და სტალინის დროინდელ საბჭოთა კავშირში. სტალინის დროინდელს ვამბობ, იმიტომ რომ აი ლენინი როდესაც ძალაუფლება აქვს, სანამ ცოცხალია ჯერ კიდევ მართალია ბოლო წლები ავად იყო. Იმდენად იტყუადგებას, იმიტომ რომ უამრავი სხვა პრობლემა არ იყო, არ აქცევდნენ ამ ხელოვნების დარგებსა და ისეთ მარყუჯებში არ ქონდათ მომწყდეული, როგორც შემდგომ უკვე სტალინის პერიოდში გახდა, უკვე 20-იანი წლების ბოლოდან დაწყებული. Იმიტომ რომ აქ დასაკურველი ეკონომიკურ საფუძვლებსაც აქვს კავშირი, დასაწყისში არის თქვა ეგრეთ წოდებული სამხედრო კომუნიზმი, სამოქალაქო მიმდინარეობს, მერე იყო ეგრეთ წოდებული ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, ანუ შედარებით ლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკა და შედარებით ლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკის დროს დასაკურველია ეს ეკონომიკა როგორც საფუძველი ბევრი სხვა რამის, დასაკურველია კულტურაზეც მოქმედებდა და იქაც შედარებით ლიბერალური ეპოქაა, იმიტომ რომ 20-იანი წლები არის ძალიან მნიშვნელოვანი, მსოფლიო მნიშვნელობის ავანგარდი იქნება ამ საბჭოთა კავშირში. Მათ შორის საქართველოშია, რუსეთშიც ასაკურველი და სხვაგან უკრაინა, ბელორუსია და ასე შემდეგ. Იმის გამო რომ ნებისმიერი ხელოვნება მეტად თუ ნაკლებად არის პროტესტი რაღაცის წინააღმდეგ, ხო და როდესაც ტოტალიტარიზმია ქვეყანაში, მაშინ რა თქმა უნდა რეჟიმის წინააღმდეგ, უნებრივია იწება ამ ხელოვნების დევნა და რაღაცა განადგურებად. Მე მინდა გითხოთ რა როლი აქვს კულტურას ზოგადად ტოტალიტარული რეჟიმების დროს, რას ახერხებენ ხოლმე ისტორიის მანძილზე ხელოვანები და რას ვერ ახერხებენ, ანუ ცვლიდნენ თუ ვერ ცვლიდნენ რეალურ სურათს, მათ შორის თუნდაც სტალინის ეპოქაში. Դա ძალიან ბევრი ადამიანი ვიცით, მომდო რაღაცა მიცენზურებული შეგვიძლია. აი, ასე არა მაგრამ მიცენზურა, პირდა ფიზიკურად განადგურებული და ხა მთელი ისინი იმართებოდა უზარმაზარი მიტინგები, როგორც მაგალითად იქ ტროცკისტების თუ მემარჯვენე თუ მემარცხენეების განადგურების იმაში, რომელშიც ასევე მწერლები და ხელოვანები იძულებულები იყვნენ მიეღოთ მონაწილეობა. Აი, ჩვენ თუ მაგალითად ეს კითხვა რა განსხვავება ტოტალიტარიზმებს შორის, ხშირად გერმანიაშიც მისაუბრია ამ თემასთან დაკავშირებით და თქვათ ითვლება რომ გერმანული აი ეს რასისტული იდეოლოგია განსაკუთრებული და მართლაც ეს ასე იყო რაღაც განსაკუთრებულია და თქვათ ის არის ყველაზე საშინელი მაგრამ მე თუ კაცი მკითხავს საბჭოთა ტოტალიტარიზმს ისეთი საშინელი მხარეები ჰქონდა რომელიც მაგალითად არ ჰქონდა გერმანულს რომელიც თავისთავად ცხადია რომ იყო საშინელება მაგრამ აი ის რომ ყველა ადამიანი იმის გამო რომ სწორედ ეკონომიკური საფუძველი არ არსებობდა. Სხვა მაგალითად გერმანიაში დაუშვა თეორიულად ვიღაცა არ იყო წმინდა სისხლის ჰიტლერისტი, არ იყო ნაცისტი და არ იყო ასევე წინააღმდეგობის მებრძოლი, არამედ უბრალოდ შუმად იჯდა და შეიძლება მაგალითად ბოლოს და ბოლოს წასულიყო სოფელში, ყანა მოეთოხნა და ამით იცხოვრებდა. ან რაღაცა პატარა საწარმოში შეეძლო ემუშავა, თქვათ. Radigan sabshto kavshishim teli es ekonomika iqos xelisuplebis xelshi aqonorneba iqos sopelshi da kalakshi qvela iqos saxamtsifo satsarmo faktiurad adamiani romelits ar ertxveboda sistemashi ის იყო უგონგონების სისტემის. Არა მარტო წინააღმდეგი იყო, მაგრამ ფაქტორ შიმშილთ მოგდებოდა. ანუ სისტემის ნაწილი უნდა ყოფილიყავი და აი ამ საბჭოთა კავშირში ნებისმიერ მოქალაქისგან მოითხოვდნენ, რომ ის ყოფილიყო სისტემის ნაწილი. გერმანიაშიც მოითხოვდნენ, მაგრამ იქ იყო პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, ხვრელები, სადაც შეიძლებოდა თავის შეფარება. აქ თითქმის თავის შეფარების საშუალება არ იყო. და აი ის მაგალითად როგორც იყო ხოლმე, რომ აი ვთქვათ, გამოაცხადნენ ვიღაცას ხალხის ტრად და მე რა ვქო მიტინგი იმართებოდა და აგინებდნენ იმ ერთს, რომელიც წინა დღით რა ვქო დიდ ბელადად ითვლებოდა ვთქვათ და იყო რა ვქო ერთ-ერთი დიდი ბოლშევიკი და ვთქვათ რა ვიცი ტიროცკიდან რომ დავიწყოთ მე Zinoviev Kamenev ასე შემდეგ ჩვენ ერთ დღეს ისინი მტრებად ცხადებოდნენ და ხალხი მოითხოვდა მათ მაგალითად ფიზიკურ განადგურებას. Აი ასეთი მასობრივი შეკრებები, სადაც ყველას თხოვდნენ, რომ მათაც მიეღოთ მონაწილეობა, ის რომ წერლებს ერთმანეთი უნდა დაესმინათ, ის რომ წერლებს უნდა მიეთითებინათ ერთმანეთს, შენ აი ესეთი რაღაც გადახოვები გაქვს პარტიის გენერალურ ხაზიდან. Აი ამის მსგავსი უკვე გერმანიაში ნაკლებად ხდება და აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ყველა უნდა ყოფილიყო მონაწილე დანაშაულის. Ანუ თანა კოლექტიური პასუხისგებლობა. Შეიძლება ამ ადამიანს პასუხისგებლობა არ იქნას, მეორე საკითხია, მაგრამ და ეთქვა, რომ მე რამე მიმიზღვის, აქვე მაიძულებდნენ. არა, მაგრამ აი რაღაცნაირად ჭუჭხში გასული უნდა ყოფილიყო ყველა. ეს არის ჩემი საზრით განსაკუთრებული მაჩვენებელი საბჭოური ტოტალიტარიზმი. Ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომელიმე გამორჩეული ადამიანის შესახებ, რომელიც ამ რეჟიმს გამოაგზავნა ამ რეჟიმიდან და დარჩა სუფთად. იყო ესეთი ადამიანები, ვინც მაგალითად ავანსენაზე იყო. ხო, ავანსენაზე იყო დიდი ხნის განმავლობაში. მეორე მაჩვენებელი კიდევ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რაც სულად გააზრებული ქონდა ჩემი საზრით სტალინს და მის სისტემას. Იყო ის, რომ ზოგჯერ გაურკვეველი იყო, ვის რის გამო იჭერდნენ. ხო? ხო, ამბობენ ისტორიულ წყაროებში, რაღაც ამოჩემებაც კი ქონდა. არა, ამოჩემება რო ქონდათ, ეს კიდე გასაგები არის. აი მაგალითისთვის, იგივე გერმანია რო ავიღოთ, როგორც ახანს ვადარებთ, აი ავიღოთ გერმანია. Вигაც არ იყო ჰიტლერისტი, ვიღაც არ იყო ნაცისტი და იჯდა ჩუმად. და იყო გერმანელი, განსაკუთრებით რასიზმის გამო ებრაელებს ისაცებდნენ, მხოლოდ იმიტომ ებრაელი იყო. Ბოშებსაც სხვათა შორის ეს არ უნდა გავიწეს და სხვა რაღაცა გარკვეულეთნებულ ჯგუფს. მაგრამ აი ავიღოთ ეს გერმანელი, რომელიც ჩუმად არის, უბრალოდ ხმას არ იხებს. მას არავინ არ დაიჭერდა. ამის გამო რომ ხმას არ იხებს. აქ საბჭოთა კავშირში დამლაგებიდან დაწყებული, მინისტრით დამთავრებული ან კომისრით თუ გნება, ყველა შეიძლება დაეჭირა. ადამიანი იჯდა ციხეში და მთელი, რა ქვია, მართლაც ფიქრობდა, რომ კი მაგრამ რა დავაშავე. სულიად უმიზეზოდ. სულიად უმიზეზოდ. და მე თქვენ გეტყვით, რომ აი ეს შიში, რომელიც დათესა და დღემდე იგრძნობა, დღესაც კი აგარ 30 წელია თითქოს ჩაბარდა ისტორია საბჭოთა კავშირი, აი ეს შიში. სტალინის კულტზე ვისაუბრებთ ამ შიშზე, რომელიც დღემდე მოყოლა. აი ეს შექმნა აი ამ საბჭოთა ტოტალიტარულმა სისტემამ, რომ ადამიანმა საბოლოო ჯამში იჯდა ციხეში, ურტყავდნენ, ცემდნენ, ეუბნებოდნენ რაღაცა უნდა მოიგონოს, რის გამოც ის თვითონ, რა ქვია, მან თვითონ მოიგონოს ის, რომ რის გამო დაჭერილი. და ამას არაფერი ხსნებოდა, შეიძლება იყო ზაღლივით ერთგული პარტიის და ცხოვრებაში სიზმარშიც კი არ გაუვლია რაიმე საწინააღმდეგო აზრი, ისიც კი იყო დაჭერილი. ამიტომაც რა ქვია, ჩვენ რო შევხედოთ აი ამ ადამიანებს, რომლებიც საზოგადოებრივ ასპარეზზე ჩანდნენ, გაგვიკურდება რატომ მოკლეს ერთი, თქვათ, რატომ არ მოკლეს მეორე. Ასე რომ აი ამ კითხვას რო დავუბრუნდე, ცოტათ შორიდან მოუვარე. Ჩვენ გაიცემის რომ ნაწილში ლუსტრაციის კანონი ძალიან მნიშვნელოვანი და კარგია დავით ვილაპარაკებს კი. ძალიან ბევრი ადამიანზე გავცელდება ლუსტრაციის კანონი, მათ შორის გავცელდებოდა და გავცელდება ალბათ დღესაც. იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება გამოაშკარავდეს ამ ლუსტრაციის კანონს. კი, რასაკვირველია, მაგრამ ეგ არ არის თავი. თავი კიდე უფრო ჩემთვის, ასე რომ მე თავიდან ლუსტრაციის მომხრე ვიყავი და უბრალოდ ეხა დაგვიანებულიც არის, უბრალოდ ისტორიის შესწავლის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, არა იმისათვის, რომ ვიღაცაზე შური ვიძიოთ, ვიღაცაზე უნდა ვიცოდეთ სისტემა როგორ მოქმედებდა და აი ეს, რასაც ყვები ახლა რომ აი შიში იყო ტოტალური, სწორედ იმის გამო, რომ ადამიანმა არ იცოდა რატომ შეიძლება დაეჭა. ანუ ნებისმიერი ადამიანი შეიძლებოდა მოხვედრილიყო აი ამ წნეხის ქვეშ. თავიდან როცა იწევდა სოციალ და აი ეს რომ გაურკვეველია vis içerinde vis ara es armoşups armoudgenel şifsim top ne bismiyerim o kalak ayım virats x germaners romasets hitler şebas zulda magam khmasari qebda ma shishi ar konda anu isla tavisatus ama şey iqo tavisatus chumada khmasari qebda ak is adamiani romelits ay partias martla zaghlevit emsaqurebud erchven erdge shelma mokhvodrli iqo am sashinelebashi და ამიტომაც როცა ვამბობთ კი იყო ვიღაცა იყვნენ ესეთი ადამიანები აი მაგალითად ლიტერატურაში შემიძლია გითხრათ იყვნენ მწერლები რომლებიც ძაღლივით ერთგვარად ემსახურნენ კომუნისტურ პარტიას კრიტიკოსები და ასე მომენტ დახვრიტეს ხო ერთ ხარეზე ესეთი ადამიანები იყვნენ და მეორე მხარეზე იყვნენ აი მაგალითისათვის მე ვფიქრობ აი რამდენადაც მე შემისწავლია აი ადამიანი რომელიც ყველა ფაქტორის მიხედვით უნდა დაეხვრიტათ, მაგრამ არ დახვიტეს, იყო მაგალითად გერონტიკიკოზე. Კი, რასაკვირველია გერონტიკიკოზე მე აღარ წერდა თავისუფლად სტატიებს და ასე შემდეგ, იმაზე რაზეც წერდა, მაგალითად დამოუკიდებლობის დროს და მანამდე და ფაქტობრივად გადავიდა თარგმნელობით სფეროში და თარგმნიდა, მაგრამ აი გერონტიკიკოზე როგორც მაგრამ ბურჟუა, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის მოხდრიალი ადამიანი, ლოგიკიდან გამომდინარე, უნდა იყოს დახვეწილი, მაგრამ აი ეს გერონტიკიკოა ბევრი კითხვის ნიშნები არის. არანაირი კითხვის ნიშნები არ მიჩნდება. აი ამ ლოგიკიდან თუ გამოვდივართ, რომ ადამიანმა არ იცის საბოლოო ჯამში რისთვის დაიჭერენ, რისთვის არ დაიჭერენ, იმიტომ რომ ყველას კი არ იჭერდნენ, ვინც შეიძლება, აი მაგალითად იყო ცარისტული გენერალი, ხო? წესით რა ქვია, ბევრი დაიჭირეს და თქვა 90% ალბათ მოკლეს კიდეც, მაგრამ იყო კიდე 10% ასეთივე იმისა, რომელსაც არ დაიჭერდნენ. ანუ აი ეს სისტემა ქმნიდა და ეს იყო ჩემის ღრმად წმენით თავარი მიზანი ქმნიდა შიშის გრძნობას და გაურკვეველ სიტუაციას ვინ შეიძლება აღმოჩნდეს ამ რეჟიმის ეს ორი ფაქტორი რომელზეც დღეს ვილაპარაკი არის ჩემს აზრით გამოარჩევს საბჭოთა ტოტალიტარიზმს და მე რასაკვირველია როგორც უკვე ჩინეთი ვახსენეთ კორეა შეგვიძლია ვახსენოთ უამრავი სხვა მაგრამ იქ ექსპორტი მოხდა ამ საბჭოური სისტემის. Რასაკვირველია ადგილობრივი რაღაცა შეფერადებებით, მაგრამ მაინც ექსპორტი იყო საბჭოური მოდელი იყო აი ეს მნიშვნელოვანესი რასაც და აი ბოდიში აი ეს მე ვამბობ. Ერთი იყო ის რომ აი შიში ტოტალური დანერგვა და მეორე არის რაც მანამდე თქვით ისედაც მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი აი ბავშვობიდან დაბადებიდან ხდებოდა აი ამ საბჭოთა ადამიანის აღზრდა. Რამდენად მოქმედებდა ახალი ადამიანის შეფერხა. Რამდენად მოქმედებდა ეს მეორე საკითხია. Რასაკვირველია, ყველაზე არ მოქმედებდა, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც სრულად დარწმუნდნენ და არც გაემტყუნებათ, იმიტომ რომ სხვა არაფერი მათ არ გაუგონიათ, ხო? ესე იგი. Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაზეც სულ ამახვილებთ ხოლმე ყურადღებას, როდესაც საბჭოთა კავშირზე ვაპარაკობთ, გარდა იმისა, რომ ნერგავდა შიშს ნერგავდა უნდობლობას, რომ მაგალითად იმ გენერალს დატოვებდა ცოცხალს ცარის, იმიტომ რომ ის უკვე მას ვეღარავინ ვეღარ ენდობა, ის უკვე აღარ არის საშიში რეჟიმისთვის. Ამ საბჭოთა კავშირი ახერხებდა, რომ ერთმანეთს ადამიანები აღარ ვენდობოდით, კედლებს ყურები ჰქონდათ. მე ვარ ახერხებდა ჩვენ ამ სისტემის. ხედავთ დღესაც, აი მაგალითად ამ ჩვენი ბოლო არჩევნების წინ კიდევ ერთხელ ცხადად დავინახეთ, რამხელა ზიზღია და სიძულვია საზოგადოებაში, ხო? ერთმანეთის მიმართ. დაუნდობელი თან სრულიად. მე ვიტყოდი რომ აქაც სადღაც ფესვებში თუ ჩავყვებით აქაც აი ამ ზიზღს აი ამ სიძულვილს თესდა საბჭოთა იდეოლოგია ეს იყო ზიზღი მაგალითად ბურჟუისადმი ეს იყო ზიზღი მერე კულაკისადმი რომელსაც უნდა გადაუვარო მერე რა ქვია პირდაპირ მოწოდებები იყოს გავანადგუროთ როგორც კლასი დღემდე ხო არის ეს გამოთქმა რომ გავანადგუროთ როგორც კლასი ანუ კლასი ამ შემთხვევაში იყო თქვა ბურჟუაზია ეს რა ქვია მდიდარი გლეხობა ამ შემთხვევაში კულაკების მიმართ იხმარებოდა ანუ აი ეს ადამიანებს შორის ინერგებოდა ეს სიძულვილი უნდობლობა რომ არ შეიძლება ორი ადამიანი, სამი ადამიანი თვით შეიკრიბოს რაღაცაზე თავისუფლად ისაუბროს, იმიტომ რომ სულად შესაძლებელია ამ სამიდან ერთ-ერთი, ან ორიდან ერთ-ერთიც კი რა ქვია, ანუ ნამდვილათობით რომ მეორე იქნებოდა. Წავიდოდა და დაასმინდა, იმიტომ რომ ეშინოდა, რომ შეიძლება მეორეს დაესმინა, იმას დაესწრო დასმენა. Ამიტომაც აი ეს ტოტალური შიში ის შიში ადამიანთან ურთიერთობისა, სინამდვილეში ხა შეიძლება ვიღაც საბჭოთა პერიოდის ადამიანები გამოვიდნენ და ეგრე არ იყო თქვა, მაგრამ Rudisat adaminerz tavishuplat arshevuzlet ertmanetan azris gazvla gamotsular asakuruelia es aris adamineris elementaruli khlebebis dandi Aseve sainteresoa vad rom tkwats aks da gavsheb saubrobt qolaze metad rumel khelonebis romel sferoshi iqo tsenzura da es satsetshebi gashleli romel sferos upro erchoda saks da gavsheris is rejimi qvelashi shegezdlea tkwat mitad qvelan da qvelqa magram ragdenats literatura ithuleboda ase tkwat sapudzlat Մերնակլեբը սխալ խելոնեվեբիս էստեղ այ պարտիա ռուսա իղեբտա դադգենի լեբեբս პირველի շիղեբտա ծերլոբաստան եկի իղո մուսիկաստան դակավշիրեբիտ սխալ արացմա իղո პირველի շիմ ծերլոբաստան դակավշիրեբուլ դադգենի սիղե դոմերից մերև ծելդեբոդա սխալ սախելոնեբո ջկուփեբսը դա այ թքուատ խուած սորտամ տոտալիտարուրի Խելոնեբի շեսախեբ սաուբասվատիրեզ ռոդիս Ամիտոմ արա ամամժամատ բաթումշից ռոմ խուալ ունիվերսիտեչի 5 սաադզե Մեկնեմ ամաստան դակավշիրեբիտ լեկցիա դու Մոտ պետ վիսաց գայնտերեսեպ տակ ինդատ պատոմ լաշասա լեկցիա մոյսմյոտ խուալ զուստատ 5 Սամաս ոզդա մերվե աուդիտորիա Պատումի շոտար ուստավելի սախեբ Արուցի Մագդեսետ կամոկվետիլի խելոնեբիս լիտերատուրա շեգուլ լիտերատուրա սմոդաշ շուգլիա քրիտիկուլի ազրե ამიტომ თუ უბრალოდ კრიტიკული აზრია ხა დაეხეთ რა ქვია 20-იან წლებში როგორც გითხათ შედარებით იქაც ხოცვები მიმდინარეობს და ისეთი მასობრივი ჯერ კიდევ არა როგორც მე 30-იან წლებშია მაგრამ შედარებით ლიბერალური პერიოდი იყო და ზოგიერთ მოწმეობას უფრო მეტის თავისუფლება მისცა თავს ხო და მე ხდება ამ ჭანჭიკების უფრო და უფრო მოჭერა მაგრამ აი ისევ ვიმეორებ რაცაც ადგენს პარტია ლიტერატურასთან მიმართებაში და ადგენს ის თვლის პარტია რომ ლიტერატურა არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ საფუძველი სხვა ხელოვნებებისა ამის გამო ეს დადგენილებები პარტიისაც ლიტერატურას პირველ რიგში ლიტერატურას ეხება მე ვრცელდება სხვა აი მაგალითად ლიტერატურის დარგში მიიღეს ის შეიმუშავეს და თქვეს რომ ეს არის ერთადერთი მეთოდი საბჭოთა Literaturis ეს არის სოციალისტური რეალიზმი და მე სოციალისტური რეალიზმი გახდა ყველა სხვა დარგისათვის ხელოვნების აუცილებლობა. Რასაკვირველია, ეხლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ლენინი ამბობდა, რომ კინო არის ყველაზე მასობრივი ხელოვნება და ამიტომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი საბჭოთა ხელისუფლებისათვის. ეხლა ვთქვათ, დასაწყისს რო დაუბრუნდეთ როგორც სტალინი გიждებოდა კინოზე, ისე გიждებოდა მაგალითად ჰიტლერი. Ხო, მაგრამ კაცი ცენზურის ქვეშ გადიოდა, მე მგონი ყველა საბჭოთა ფილმი, ზოგჯერ ისეთ ფილმებზე ამბობენ, რომ რაღაცა კადრი ამოიღეს, რომ ვიღაცას რაღაცა ხელში ეჭერა, ბურჟუი რაღაცა. არა, ეგეც არა, მაგალითად, აი სტალინის დროს ჯერ ესეთი რა ქვია, ომის შემდგომ დაიწყო ეგრეთ წოდებული მცირე ფილმიანობის ეპოქა. Რატომ დაიწყო ცირე ფილმიანობის ეპოქა? Ყველა ფილმი პირადად სტალინს უნდა ენახა და ვერასდროს უბრალოდ ამდენად ასაკიც მოყონდა საბჭოთა კავშირში დაანგრეული და დაგჭა ერთი წუთი და არ შეიძლება თქვენ ჩვენთან სტუმრად იყო და არ გითხოთ სტალინის შესახებ თქვენ გადაცემის დაწყებამდე თქვით რომ ყველა ამას გეკითხება და გაიგებები რაღაცა ხო საინტერესოა რატომ არის დღემდე საქართველოში სტალინის კულტი რატომ ითხოვენ მაგალითად გორის ცენტრში ისევ სტალინის ძეგლის დადგმას და რატომ არის ადამიანები საქართველოში კიდევ დარჩენილი ახალთავობაში თუნდაც რომელიც სტალინის ეპოქას ეძახდნენ საბჭოთა კავშირის ეპოქას რაღაცა საოცრად რაც ყველა მაცივარი იყო სავსე თუნდაც ხო ყველა მაცივარი სავსე მთელი საბჭოთა კავშირის გამოვიჩა არასდროს არ ყოფილა ამის თქმა ნამდვილად შეგვიძლია გარდა ვიღაცა ძალიან მსხვილი მოხელეებისა მაგრამ სწორედ იმის გამო ასეთი მდგომარეობა და ასეთი დამოკიდებულება სტალინის მიერ არა მხოლოდ იმიტომ რომ სტალინი ქართველი იყო სტალინი გორელი იყო და ასე შემდეგ არამედ რომ არაფერი არ გავკეთებია ჩვენ იმისათვის ადამიანმა გაიგონ როგორი იყო ეს საბჭოთა კავშირი როგორი იყო სტალინის დროს ძალიან ცოტა ამხრივ გაკეთებული სკოლები ამხრივ საერთოდ არ ფუნქციონირებენ უმაღლეს სასწავლებლებში ძალიან დიდი პრობლემები ამასთან დაკავშირებით ჩვენ არასდროს არ გადაგვიხარშავს ეს ისტორია და სანამ ამ ისტორიას არ გადავხარშავთ ეს არის ჩვენი უახლოესი ისტორია. Ჩვენ გვექნება მუდმივად პრობლემები, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცას ნოსტალგია გაუჩნდება, არამედ დღესაც ისაზროვნება ჯერ კიდევ თაობიდან თაობას გადაეცემა. თქვენ თაობათა ცვლა ამ ყველაფერს არ შეცვლის. არავითარ შემთხვევაში არ შეცვლის და იმის იმედად ყოფნა, რომ მოკვდება ეს ძველი თაობა და ამით ბუნებრივად მორჩება, ეს ამბავი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, სწორედ როგორც თქვენ თვითონ თქვით, სტალინთან დაკავშირებით უამრავი ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც ამბობს, აა, შვენერი კაცი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ხო სტალინთან დაკავშირებით გვაქვს ესეთი ანეკდოტები, როგორც კარგი ბიჭია და აი იმას ეს უთხრა, ამას ეს უთხრა, ესე მოიქცა ამა თუ იმ. ესე რა უყარდა ამას. ასე რომ რა ქვია, Արի երթխրիվ այս սախալ խող, թրագացա գարկողուլի, լեգենդեպի, միթեպի դա ասե շեմ դա մեորնխրիվ մաս առապերի արոպիրիստևը սերյուզուլի, կոլևի սախիտ, դա ես լուստրացիերում ուզեզ դավիթի լապարակիվ չեմ շեմ դեք, արի ես էրդի նած իլի, իմիսատույսում սապչոթա կավշ Իսկ ասած դեպքում վերմովացած սալվարի խոալ խուցաձե Ունիվերսիտետի խուցաձե համասոզնամերվե աուդիտորիայში պատմող Լաշա Բաքրաձեստան შეხვედრი շանსი გაქვთ ასე რომ ჩემი აზრით ამაზე კარგი შანსი სხვადრო შეიძლება დიდი ხანი არ გქონდეს Დიდი მადლობა ბატონ Ლაშა, შეგიძლიათ დაიწყოთ გადააზრება. Მადლობა დიდი.